დისკუსიაში. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით სტუდიაში მე რო განაგძოს პირდაპირ ეთერში მოუწყებობას თამთა როგავა და მე ან კეკნაძე უძღობით დღევანდელ გადაცემას გადაცემის ამ ნაწილში ვისაუბრებთ განათლების საკითხებზე უმეტესად ვისაუბრებთ კანონზე და ვისაუბრებთ იმ პრობლემებზე რომელიც განათლების სფეროში არსებობს ასევე გვექნება შესაძლებლობა ეკონომიკური ვითარება მიმოვიხილოთ ეკონომის ოთარ ანგურიძესთან ერთად თუმცა მანამდე კითხვა ჩვენ სტუდიაში უნდა დავსვათ სადაც პატრიოტთა ალიანსის წევრი პოეტი თეოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი ბატონი ვაჟა ოთარაშვილი იმყოფება ბატონო ვაჟა დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის პირველი კითხვა უნდა დაგისვათ განათლების სფეროსთან დაკავშირებით, იმიტომ რომ საუბარმა მოქმედებებმა და იმ სოციალურმა პრობლემებმა, რომელიც არსებობს ქვეყანაში, საგარეო და საშინაო პოლიტიკურმა გამოწვევებმა რაღაცნაირად მოახერხა ისე, რომ დღის წესრიგში აღარ დგას განათლების საკითხები, სწორედ აი ამ მოუწესრიგებელი განათლების სისტემიდან იწყება ყველა ის პრობლემა, რომელიც არის ჩვენს ქვეყანაში, სოციალური პრობლემებიც, ეკონომიკური პრობლემებიც, მათ შორის და პოლიტიკური პრობლემებიც. Არ არის განათლება დღის წესრიგის მთავარი თემა, არა და ჩვენ გვესმოდა პრემიერ-მინისტრებისგან, რომ განათლება იქნებოდა სახელმწიფოსთვის პრიორიტეტული მიმართულება. Აი როგორ ფიქრობთ, რატომ არ არის ეს პრიორიტეტული მიმართულება, პრიორიტეტული განსჯის საგანი? Დღეს ჩვენს ცხოვრებაში, მედიაში, პოლიტიკაში, საზოგადოებაში არავინ ამ საკითხებზე არ საუბრობს. მოგესალმებით, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. Გიპასუხებთ ძალიან მოკლედ და მერე განვარცხოთ ეს თემა. Თუ ჩვენ გადავხედავთ სააკაშვილის რეჟიმიდან დაწყებული დღევანდელი განათლების მინისტრების ჩამონათვას, მიხვდებით, რომ არც ერთი ამ დარგის სპეციალისტი არ არის. Არის სხვადასხვა სფეროს მართველები, მენეჯერს რო ეძახიან და რომელთაც არც საკლასო ოთახის ცარცის სუნიციან, არც ლექციის არაფერი და მოსულები არიან გარკვეული სოროსული ძალების მიერ და აი ამ მათი რეკომენდაციით, ისევე როგორც სახალხო დამცველი, რომელსაც არაფერი ესაქმნებოდა ამ სფეროში, ისევე ეს ხალხიც დაინიშნა შესაბამისად განათლების მინისტრებად. ლომაია, შაშკინი და ასე შემდეგ, ზოგი ხანციხის მინისტრი იყო საშელახსრულებითი პენიტენციალური სისტემის, მერე უცბად გადაყავდათ განათლების სისტემაში და ასე შემდეგ. სააკაშვილის რეჟიმის დროს მიღებული კანონი, განათლების კანონი, დღესაც ძალაშია. წარმოიდგინეთ, რომ 2004-2005 წლებში, როცა ნაციონალური რეჟიმის პარლამენტმა მიიღო განათლების შესახებ კანონი, როცა ფაქტიურად ყველა ეროვნული ფასეულობა რამე იყო ამ კანონში დარჩენილი, მუშალა და ამოიღო, გადახაზა პირდაპირ მნიშვნელობით, რომ ვთქვათ, და აი ამ კანონით ფუნქციონირებენ დღეს ჩვენი როგორც სკოლები, ისე უმაღლესი სასწავლებლები, ისე სამეცნიერო დაწესებულებები. ფაქტიურად ამ კანონმა მოსპოდა დაანგრია როგორც საქართველოს განათლების სისტემა, განდევნა კადრები, პროფესიონალი კადრები განათლების სისტემიდან, ან აიძულა წასულიყვნენ აქედან და ამის შემდგომ აუცილებლად უნდა შევეხოთ სახელმძღვანელოებს, იმ სახელმძღვანელოებს, რომლებითაც ფაქტიურად არაფერს არ ასწავლიან სკოლაში და მე მინდა მშობლების გასაგონად თქვა, რომ აი ეს 12 კლასი რაც არის, ეს არის ბლეფი, ფაქტიურად გამოდის უცოდინარი თაობა და შესაბამისად ეროვნული გამოცდებიც, რომელიც ეწყობა ამ უნარჩვევებში, ესეც აბსოლუტურად არის ბავშვების და მოსწავლეების უფლებების დარღვევა, რადგანაც უნარჩვევებს საერთოდ არ ასწავლიან სკოლაში ამ საგანს და აუცილებელია ამ გაჭირვებულ დროს მშობელმა რეპეტიტორთან ატაროს თავისი უნარები, როგორც სავალდებულო საგანი ეროვნული გამოცდების სიაში აღარ არის. ეს არ არის სავალდებულოდ ჩასაბარებელი საგანი. Ara, ეს აღარ არის, ეს აღარ არის საბაკალავროში, მაგრამ სამაგისტროში და სადოქტოროში ეს არის ისე. ეს დარჩენილია ისე. საბაკალავროდან ამოიღეს ესე ჩვენი გარკვეული ეცოლის შედეგად, მაგრამ სამაგისტროში არის, შაშანაც იყო, წესაც არის და ახლა თუ მომავალწელს ამოიღებენ, ჩვენი გამოსვლის მერე მოხარული ვიქნები. Ра, ну, раз ашавებს უნა ზოგადი უნარების საგანი, უნდა კითხოთ ბევრი რამ უკონ ნაკელი იყოს რაზეც სულელური და არალოგიკური კითხვარებით არის შედგენილი, რომ ჩვენ არაერთი გადაცემა მეუძღვენით, მე სხვათა შორის კალბატონმა მანანა ნიკოლაიშვილმაც, ეს არის აბსოლუტურად აბსურდული და თუ ჩვენ გინდა უბრალოდ ლოგიკა ვასწავლოთ ბავშვებს,
arsebobda im comunistul regimis dros mi-ar mirtivar dar comunistii aras dros copiluar ceni cnobil filosofosis Bakhradzes logica cartulenaze sahemzvanelo daakhlobit 10-12 formiani sahemzvanelo ritats asavlidnen logikas logikur azrovnebas ai is iqo nambulat chamoqalibebul da ara es ragats tetkhan tetrdatuebs da khan shal mamalze da ragats aiseti absurduli kitqvebit gatenli me khla ubrovt ar tsamomigero tore vatsinebdit maqurebes iseti sulu tsam testebis shinars metad mishnelovani aris logikuri kavshirebis mozebna da ara ceshmaritebebis dadgena khom zogadi unarebis testebi amistvis gasagebia magram es arts logikas urvit arebs bavshebs da arts tsodnas ai tkveni televiziis gamokitqvebit tundats igive rustavelis ძეგთან რუსთაველის პროსპექტზე ადასტურებს იმას, რომ მოდის თაობა, რომელიც არის გაუნათლებელი. Და ჩვენმა თაობამ თურმე მიიღო იდეალური ცოდნა მართლა იმ დროს. Აუცილებლად უნდა შევეხოთ კიდე სახელმწიფოებს. დაწყებული სააკაშვილის რეჟიმის დროიდან სახელმწიფოების გრიფირება ხან ვიცე-პრემიერს აბარია, ხან რომელიღაცა მთავრობის წევრს და გარკვეულ გუნდს. Veravitar criticas veruzleb sahemtsvaneloeb. Da ai am sahemtsvaneloebit faktivrat aravitari ganatlebis migheba arts fundamentalur sagnebshi arts matematikashi arts fizikashi arts kimiashi ar sheizleb araferts vambob rom skolashi sheamtsires kartuli enis da literaturis stavleba saertot amoiges ქართული ენის გრამატიკა, წარმოვიდგინეთ რომ ესე იგი ჩვენი უძველესი ენის გრამატიკას ვამოვიგებთ ქვეყანაზე ამ სამყაროში 14 დამწერლობა ერთი ქართულია და ამ გრამატიკას რო არასწავლი ბავშვს და ასწავლი მარტო ვთქვათ მეორე კლასიდან ინგლისური ენის გრამატიკას. ესე იგი ჩვენ თავიდანვე ბავშვებს წვეტავთ ეროვნული ფესვებიდან და ვავიწყებთ ნელ-ნელა ამ აღნიშნული განათლების სისტემით ვისი გორისა და ფაქტიურად გამოდის ეს ყველაზე მტკივნეული თემა. Სხვათა შორის არც საბიუჯეტო დაფინანსება ნორმალური თუ საფრანგეთში მაგალითად თვით განათლების სისტემის დაფინანსება აჭარბებს შეერაღების ანუ თავდაცვიანობის დაფინანსებას 168 მილიარდი 172 მილიარდი შემდეგ ხო ჩვენთან ეს არის მიზერი. Აღარაფერს ვამბობ ანი სამეცნიერო potențialis da finanțebaze profesor masavleblebze dolarebshi gadaviqvanot ekhla dghevandeli vtkat ramdenia profesoris khelpasi 800 lari ra ari da 1000 lari ra ari kho dolarebtan shepardebashi 300 dolari tsar gamodis rotsa chven mezobel sakhmtsipoebshi es ikneba somkheti es ikneba azerbaijani 5 jer imaze meti akt profesorebsats metsner mushakebsats დაფინანსებულია სამეცნიერო-კვლევითი ინსტიტუტები ამ სახელმწიფოებშიც და ჩვენ გარშემო მყოფ ქვეყნებშიც ევროპის ქვეყნებზე აღარ არის საუბარი. ჩვენ ფაქტიურად სააკაშვილის რეჟიმიდან დაწყებული მოსპეთ სამეცნიერო-კვლევითი ინსტიტუტების მთელი ქსელი რომელიც არსებობდა. დღეს აღარ არსებობს და მე გვიკვირს რატომ მოყავს მცხოვეთიდან ექსპერტი, იმიტომ რომ აქ ვინც იყო გავაქციეთ იმ ინსტიტუტებიდან. Რამდენჯერ ვისაუბრეთ იგივე თქვენთან, როდესაც ზავრიევის ცნობილი მექანიკას სეისმომედიგობის ინსტიტუტი, აი ცირკის მოპირდაპირე მხარეს რომ იყოს ცნობილი ინსტიტუტი, ზავრიევის ინსტიტუტი გაყიდეს, ხო? Და დღეს ესე იგი რო გჭირდება თქვათ საქართველოს კავკასიაში სეისმურ ზონაში მდებარეობს, სულ რაღაცა 2-3 სპეციალისტია დარჩენილი. სხვათა შორის 4 ადრე მე ვიტყვი 10 წლის წინ გადაცემაში მყავდა იქიდან ერთი სულ პრემიის ლაურეატები ცნობილი მეცნიერები. ერთი არის შვეიცარიის მთავრობის მრჩეველი, ერთი იაპონიის იმპერატორის მრჩეველია თუ ორი სეისმო და მიწისძვრების საკითხებში და ერთი ამერიკის შეერთებულ შტატებში. აი ეს დიდი კადრი და ჩვენ რო გჭირდება ეხლა რა აი პატარა მიწისძვრა რო იქნება და ხალხს ეშინია და გამოვარდებიან ხოლმე გულგახეთქილები და სადარბაზოებიდან კორპუსების კაცი აღარ არის რომ რაღაცა ახსნას. ჩვენ საუბრობთ იმაზე რა არ კეთდება, რა არის სუდი, რა გაფუჭდა, როგორ უნდა გაკეთდეს. Ამაზე ყოველთვის ნაკლებად საუბრობთ.
ხოლმე. Ai ეს დეფიციტური სფეროები, სადაც კადრების ნაკლებობა და პროფესიონალების ნაკლებობა, როგორ უნდა შეივსოს? Ანუ რაიმე კონკრეტული ხედვა რაც შეგიძლიათ რომ შემოგთავაზოთ ჩვენს მაყურებელსაც და თუნდაც განათლების სამინისტროს ან ამ სფეროში განაცხადების მიმღებირებს. Კი ბატონო. Პირველ რიგში შესაძლებელია კანონი განათლების შესახებ. Fundamentalurat are შესაძლებელი, ძირეულად არის შესაძლებელი, აქ ეგ სოროსულ ძალებს კი არ უნდა დაუგდოთ ყული, რომ რაც შეიძლება მეტი LGBT მომენტები შევიტანოთ სკოლის სწავლებაში, ახლა გული აგერევათ მეოთხე კლასის სახელმწიფოში, თქვათ იქ კაცის კაცთან და ასეთ რაღაცებს, ასეთ ნიუანსებს, ასეთ შტრიხებს ასწავლიან. Შეიძლება კონკრეტული სახელმწიფოს კონკრეტული თავი რომ გითხრათ, იმიტომ რომ ხშირად აღმოჩნდება ხოლმე, რომ ეს არ არის სახელმწიფო წიგნები, რაც ინტერნეტში ვრცელდება. Არა, სახელმწიფო წიგნები, აი რომ ვერ ახლედიანის მოთხრობაა, ამოგლეჯილი გარკვეული ნაწილი ისეთ კონტექსტში, რომ აი ბავშვებს რაღაც ესეთი ოდიოზური წარმოდგენა შეუქმნან და რაღაცა LGBT ნიუანსების ნიშნები დაანახონ. Ეს არ არის დასამალი, რასაც ახლა აპატიერდა დასავლეთი კუთხის ამ კუთხით, LGBT კუთხით და ეს ნიშნები უკვე თვალშისაცემია, რომ მომავალი თაობის ფსიქოლოგია, მომავალი თაობის ხედვა დაამახინჯოთ. Პირდაპირ გეუბნებით ლონვერ ახლედიანის მოთხრობა, სადაც პირდაპირ არის ამოგლეჯილია ისეთ კონტექსტში, აი ჩვენი გადაცემიდან რომ ახლა ამოგლიოთ რაღაცები და დავამონტაჟოთ შეიძლება რაღაცა ისეთ სიტყვები ერთმანეთს მივაბატოთ, რომ რაღაცა ფანტასტიკა რა მოგვიდეს. Კი ბატონო, აი თუ კი თქვათ ის საფრთხეები, რომელიც ვერ განვითარდა უნგრეთში, პოლონეთში, ხო, სადაც თქვათ სახელმწიფო დონეზე პირველი პირები და საზოგადოების გარკვეული ჯგუფები წინააღმდეგობას უწევენ ამ პოლიტიკას, ევროპული პოლიტიკის ამ მიმართულებას და არაზოგადად ევროპოლიტიკას, ხო? Რატომ არის საფრთხე საქართველოში მაშინ? Ან ჩვენ რატომ გვეშინია? ყოველთვის რატომ გვეშინია, რომ არ წაგვართვან რაღაც? Ჩვენი იდენტობის და თვითგამოხატვის დამახასიათებელი ნიშნები. Ანუ რა საფრთხეები არსებობს კონკრეტულად? Აქ საფრთხეს ქმნის ის, რომ არაპროფესიონალი და არაპატრიოტი კადრები მოყავთ შესაბამისად განათლების სფეროს ხელმძღვანელ პირებად. Შემთხვევითი ვიღაცის ძმაკაცი, ვიღაცის საყვარელი, ვიღაცის ნაცნობი და ასეთი შემთხვევითი კადრებით ნაწილდება, კომპლექტდება განათლების სამინისტრო. Მე პირდაპირ ვაცხადებ, რომ ყველა მინისტრი, რომელიც იყო, აი ლომაია შაშკინის შემდეგ, ქართულ საქმეს არც ერთი არ აკეთებდა და ჩვენ ამის მომსწრეები ვართ. Მე კი არ ვიგონებ, გულის ტკივილით ვიძახი, მე იმ მომავალ თაობასთან მაგ შეხება ელექციებს 1980 წლიდან ვკითხულობ, მართალია სხვადასხვა საგნებში, კიბერნეტიკა, ალბათობის თეორია, ახლა თეოლოგია ადრე თანამედროვე ქართული მწერლობა, მაგრამ რომ ვადარებ თქვა 80-იანი 90-იანი წლების სტუდენტთა საერთო ცოდნის დონეს და დღევანდელი ცოდნის დონეს არის როგორც ცადა დედამიწა განსხვავებული და ეს გამომდინარეობს იქიდან რომ სკოლაში ვერღებულობენ ვერავითარ ცოდნას, ფუნდამენტალურ ცოდნას. Მე ერთი მომენტი საათების განაწილებას დააკვირდით, აი რამდენი საათი აქვს დათმობილი თქვათ ქართულ ენას და ლიტერატურას, საქართველოს ისტორიას როგორ ასწავლიან თავისი მშობლიური ქვეყნის, თუ თქვათ აუცილებელია აზერბაიჯანში რომ სავალდებულოა ყურანის შესწავლა და აზერბაიჯანის ისტორიის სწავლება ყველასთვის, ჩვენთან რატო არ არის რა აზერბაიჯანზე ძველი ქვეყანა არ არის საქართველო, მასზე დიდი ტრადიცია და დიდი კულტურა არ ჰქონდა და არ შეგვიქმნია დღემდე არ მოგვიტანია თუ რაშია საქმე და რატო საქართული აი თქვათ იგივე საქართველოს ეკლესიის ისტორია რატო არის სწავლება? Იმიტომ რომ ქრისტიანობა და ქართველობა ეს იდენტური ცნებები, ვიღაცა ამბობს რომ ო იცი რა ეს შეურაცხყოფა სხვაერებს, როგორ გეკადრებათ ბატონო თურქეთში არ ასწავლიან თურქეთის ისტორიას? ის უდიდესი საქართველოს ისტორია საქართველოშიც ისწავლება ბატონო? როგორი კუთხით ისწავლება, რამდენი საათია დათმობილი? Არის ძირითადი საგნები და საქართველოს ისტორიაც ისწავლება. ვერთხოთ რომ ამოღებულია პროგრამა. Არის ისწავლება, გადავშალოთ სახელმწიფო. Ეს სხვა საკითხია, მაგრამ ფინანსთან გაქვთ. Როგორ არის სხვა საკითხი, როდესაც გამოკითხვა მიმდინარეობს და ბავშვმა არ იცის ვახტანგ გორგასალი ვინ არის, ხო? ჩვენ საუბრობთ სხვადასხვა საკითხზე. Პროგრამაში საქართველოს ისტორია არის, მაგრამ განათლების სისტემა არის მისახედი და ხარვეზიანი, ამაზე საუბრობთ. რა თქმა უნდა, მაგრამ საქართველოს ისტორია მე შეიძლება ნებისმიერ წიგს დავარქვა, მაგრამ შიგრა წერია რას ვასწავლეთ. ეს მინდოდა ბატონო. რატო შევცვალეთ ჩვენ ივანე ჯავახიშვილის, სიმონ ჯანაშიას, ნიკო ბერძენიშვილის
unicaluri țigni, საქართველოს ისტორიისა. Ivane Ჯავახიშვილის unicaluri țigni შეცვლა იმაზე უკეთესით უნდა შეცვალო მინიმუმ მამაში გეთახმებით. ეს კითხვა მინდა რომ დაგისვათ ბატონო ვაჟა. Ertis mkhriv saubrobt rom eronuli pesvebi eronuli tsnobiereba chveni rogorc udzvelesi traditsiis mkhone kveqnis gantsda unda shenarchundes akhalgazdashi bavshvis skolis mosstavleshi ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია მაგრამ აქ როგორ არის შესაძლებელი რომ ერთი ეს მნიშვნელოვანი საკითხი შენარჩუნდეს მოსწავლეში და თანამედროვეობასაც აი ტექნოლოგიურ პროცესს რაღაც ტექნოლოგიურ განვითარებას სამოქალაქო განვითარებას ქვეყნის განვითარებას ფეხი შეუწყოს ეს ორი საკითხის დაკავშირება და ეს ერთად ციარული როგორ არის შესაძლებელი რომ არც ერთ მხარეს ჩამორჩეს და არც მეორე მხარეს კონდეს ჩავარდნა ძალიან კარგად არის შესაძლებელი თუ ადამიანს ექნება ეროვნული განათლება და ეროვნული ცნობიერება მაღალ დონეზე ის ახლა კომპიუტერს და მობილურზე იმის აკრეფას და მოძებნას ყოველთვის შეძლებს ეს არ არის პრობლემა დღეს ამ ტექნოლოგიებთან ცდომა და სწავლა სულ ბოლო-ბოლო ორთვიანი კურსებია კომპიუტერის შემსწავლელი და არ არის ეგ პრობლემა ჩვენ ამ კუთხით ნუ უყურებთ ამას როდესაც ადამიანს ჩვენ ეროვნულ ფესვებს ვაცლით ეროვნულ ძაფებს ვაცლით იგი რობოტივით ხდება და ადვილია სამართავად და დასამონებლად. Რატოა ჯოვანლის რომანში სპარტაკი რომ მონა უნდა იყოს არა მარტო მშიერი, არამედ უცოდინარიც. Უფრო ადვილად მართავენ და იმიტომ გლადიატორად ადვილად გამოიყვან. Შემბრძანებას ადვილად შეასრულებს. Ადამიანს რომელსაც არ ეცოდინება რომ შოთა რუსთაველის ძეგლია თუ დათათაშხიასი, უკვე გასაგებია რა დონეა. აი აქედან გამომდინარე ეს ტკივილი მალაპარაკებს მე და მეორეც ჩვენ ნახე რა ვქენით ჩვენ კი არა უბრალოდ ამ სააკაშვილმა ესე იგი სკოლიდან ამოიღეს შესანიშნავი სახელმძღვანელოები საქართველოს თეოლოგიის საქართველოს ეკლესიის ისტორიის ეუფიანონია ჯაფარიძის დაწერილი საოცარი წიგნები ყველა კლასისთვის და იმის მაგივრად რომ ამას კითხულობდა სამღვდელოება რომელსაც შექონდა უდიდესი განათლება იყალთოს და გელა. ჩვენ სამოქალაქო პირი გვასწავლიდა რელიგიის ისტორიას. ხო, რელიგიის ისტორია შეიძლება სამოქალაქო პირს ესწავლებინა, მაგრამ რატო მოხდა ამოღება? რატო თუ ყველა ქვეყანაშია მე აღარ ვამბობ რუსეთზე და თურქეთზე და აზერბაიჯანს სომხეთზე, მაგრამ ევროპის ქვეყნებში თუ ყველგანა რატო ამოიღეთ? აქ შევიყვანთანეთ მანდატურები. იმიტომ ხდება სკოლაში ამდენი დანაშაული, ამდენი ნარკომანიის შემთხვევა, ამდენი კვლელობის შემთხვევა მანდატურები არა მანდატურები მანდატურები კი არა სულიერი აღზრდა არა ჯანსაღ სოციალურ გარემოში იზრდებიან სულიერი აღზრდა აღარ აქვს ბავშვს დანაშაულის ღვთის შიში აღარ აქვს ღვთის სიყვარული აღარ აქვს და ამას არ ვასწავლით ჩვენ მომავალთაობას ეს უდიდესი თქვენ როგორ ფიქრობთ აპოკალიფსები რომ მოხდა და ის სწორედ ახლა უცოდველი არავინ არ არის და ყველა ცოდვიანები ვართ და ყოველთვის ვამბობთ რომ უფალო იესო ქრისტე ძეოღვთისაო შემიწყალე მეცოდვილი მაგრამ გააჩნია რომ გამოდის მომავალი თაობა რომელიც უკვე სულიწმიდის გმობაზე მიდის აი LGBT-ობის პროპაგანდა როგორი ძალით არის ახლა არა გადმოთხორცნელი საქართველოსკენ ამ პატარა ღვთისმშობლის წითხედი ქვეყნისაკენ მე არ შემიძლია არ ვახსენო და პარალელი მოდის ხიხტი პარალელი რომ გავავლოთ ხო თქვათ დღეს საუბრობთ რომ ეს პრობლემა დღის წესრიგში დგას და კი გეთანხმებით ნამდვილად დგას მაგრამ მაშინ როდესაც ჩვენმა ქვეყანამ გაიარა ძალიან რთული პერიოდი როდესაც გავწითლდით და ღვთის გმობა ეს ჩვეულებრივი წესი იყო ცხოვრების როდესაც ტაძრებს ათეთრებდნენ კირით და წითელი კვერცხების შეღების გამო სასტიკად სჯიდნენ ადამიანებს აღდგომაზე დღესაც სწავლის სამსახურიდან ამ პერიოდშიც კი ჩვენ შევინარჩუნეთ ჩვენი რწმენაც იდენტობაც და არ მოხერხდა ის რა საფრთხეებზე დღეს ვსაუბრობ. ეს კითხეთ, სწორედ დღეს რატომ ჩნდება იმის შეში, რომ შეიძლება ვთქვათ აი ამ ახალმა თაობებმა, რომლებიც ვთქვათ რაღაცა პროპაგანდის გავლენის ქვეშ ექცევიან, დაივიწყონ ღვთის შეში, დაივიწყონ ეროვნული იდენტობა, დაივიწყონ რელიგია და ასე ზნეობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ პროპაგანდა და წნეხი იყო მაშინაც და პროპაგანდა და წნეხი არის ახლაც. აი რა განსხვავება, რატო ვერ გადაუგვარდით მაშინ და რატომ გადაუგვარდებით ახლა? ხო ლოგიკურად ჩნდება არა ეს კითხვა? ბუნებრივია, რომ ეს პროცესი, რომელიც ტროცკისტურ ბუხარინულმა ფთამ დაიწყო იმ დროინდელ ქვეყანაში, ხატმებრძოლობა, ანტიღვთიურობა, ათეიზმი
შემდეგ გარკვეულწილად რა თქმა უნდა ეს იყო დასავლეთიდან გარკვეული წრეების მიერ დაფინანსებული და შემოტანილი საქართველოში და ეს ხატმებრძოლობა მთელ იმდროინდელ საბჭოთა იმპერიას მოედო. მაგრამ ხალხი არ იყო დაშორებული უფალს ისე, როგორც ეხლა ხდება ეს. მარტო ეკლესიების აშენება არ ნიშნავს ის, რომ უფალთან ხარ შენ და ჩვენ ვაკვირდებით, რომ სწორედ მომავალი თაობა მოდის, რომელსაც მრევლად ვეღარ ჩადული ეკლესიის. ამიტომაც თუნდაც იმ პერიოდში, იმ საბჭოურ პერიოდში, მათი მამა პაპები უფრო ახლოს იყვნენ ღმერთთან, სწავლება კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იყო ეროვნული, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთის კოლონია იყო. აი მე მინდა გითხრათ აკაკი წერეთლის ცხოვრიდან, ხო რა წერს აკაკი წერეთელი, მისი წერილები წავიკითხოთ პროზა. როზრდიდნენ, რასასწავლდნენ, ორი წიგნი ჰქონდა. ერთი იყო ვეფხისტყაოსანი, მეორე იყო ბიბლია. დღეს ახლა თქვენ გინახიათ, რომ პატარა ბავშვს ვინმე ბიბლიას უკითხავდეს, შეიძლება მობილური მიცე და ითამაშოს მობილურ თამაშებზე ან კომპიუტერთან იჯდეს და რაღაცა სისულელი იმაში გაკეთდეს. ეს ოჯახში საკითხავი წიგნია და მშობლის მიერ საკითხავი წიგნია. ოჯახში საკითხავი წიგნია. ვიღაც კომპიუტერზე თამაშობს, მაგრამ მშობელი უკითხავს. მე კი არ ვეწინააღმდეგები იმას, რომ კომპიუტერი არ გამოვიყენოთ და კომპიუტერზე არ ითამაშოთ, თუ არ მოძებნოთ. თუმცა მიმაჩნია, რომ კომპიუტერზე თამაში დროის დაკარგვაა. ერთადერთ შეიძლება ჭადრაკი ითამაშო. ისიც პარტნიორთან. მე მიმაჩნია, რომ თვითონ აქაც განათლების სისტემა საბჭოთა კავშირის დროს იყო ძალიან მაღალი დონის, რომელიც იოსებ სტალინმა გადმოიღო სხვათა შორის გერმანულ-ინგლისური განათლების სისტემა. ეს თავის დროზე მერკელმაც გააჟღერა და მერე ინგლისის სამეფო აკადემიაში სპეციალური მოხსენება იყო ამის თაობაზე, რომ დიახ, სამწუხარო ჩვენ დავივიწყეთ ის გამოცდილება, რომელიც მე-19 საუკუნის მოაზროვნე გრანდებისგან წამოვიდა და სტალინმა აჯობა ჭკუით ქართველმა კაცმა და გადმოიღო განათლების ეს სისტემა. და მოგახსენებთ, რომ იმ დროინდელი მათემატიკის, ალგებრის თუ ანალიზური გეომეტრიის თუ ფიზიკის თუ მშობლიური ენის და ლიტერატურის, იგივე ისტორიის სახელმძღვანელები იყო იდეალურ დონეზე. ავიღოთ ის სახელმძღვანელები და შევადაროთ დღევანდელს. მე ამ მარტო ავტორებზე არა მაქვს საქმე. ეროვნულობის თვალსაზრისით ვიძახი, რას ვასწავლიდით მაშინ და რას ვასწავლით ეხლა. ანუ ივანე ჯავახიშვილი, სიმონ ჯავნაშია, ნიკო ბერძენიშვილი. საქართველოს ისტორია უფროს კლასელებისათვის. შედიოდა სკოლაში მერვე კლასელი და მერვე კლასელს ეუბნეოდი, რომ იცი რა, ქართველური ტომებით იყო დასახლებული მთელი მცირე აზია, ხო? და იმან უკვე იცოდა, ვინ იყვნენ ლაზები, ჭანები და ასე შემდეგ. დღეს რაღაცა გონია, რომ ის კაბადოკია და ის რაღაცა სხვა მოწყვეტილია და ის შენი სტრატეგიული თუ მეგობარი პარტნიორის, ესე არ არის. და ასწავლდნენ უამრავ, ახლა იგივე ენებთან დაკავშირებით, ხო? როგორ უხსნიდნენ იგივე, როგორ იხსნებოდა მეგრული, სვანური ენები, რომ კილოკავები, როგორ ისწავლებოდა ის სკოლაში. და დღეს შეუძლებელი არ დაგეთანხმებით, ხო, მეგრულის და სვანურის სწავლებასთან დაკავშირებით დისკუსია სოციალურ ქსელებში, როდესაც ვადევნებდით თვალყურს, გული გამისკდა, პირდაპირ ვამბობ, რომ არ იცოდნენ მეგრული და სვანური კილო იყო, კუთხური დიალექტი იყო თუ ენა იყო, ძალიან ბევრმა ისეთმა ადამიანმა, ვისაც ვფიქრობდი, რომ მათ ჰქონდათ შესაბამისი განათლება, ამ საკითხზე მსჯელობის წიგნი, დააკვირდით არნოლდ ჩიქობავას, ამ ბუმბერაზე მეცნიერის წიგნი, 40-იან წლებში გამოიცა სხვათაშორის სტალინის დავალებით. ბერიას უშუალო დავალებით. აი, ანუ აი ეს წიგნები, იგივე საქართველოს ისტორია რო ვახსენე, ბერძენიშვილის ჯანაშია და იმისი, რა ქვია, ჯავახიშვილის, ხო? 1943 წელშია მეორე გამოცემა, პირველი გამოცემა 1940, აი ომის პერიოდშიც კი. და ეს სახელმძღვანელო ისწავლებოდა 1944 წლამდე, სტალინის გარდაცვალების მერე უკვე ამოიღეს და ახალი შექმნეს 58-დან უკვე ხრუშოვის დროს, ცოტა სხვა ესენი ამოიღეს, რომ საქართველო უძველესი ერი იყო, რომ მისი ფესვები იყო ბასკები და ესენი, სულ ამოიღეს ესენი. ხო, მაგრამ აქ საინტერესოა, როგორ მოდიოდა თანაფარდობაში, ხა ჩვენ ვიცით საბჭოთა კავშირის პოლიტიკა, რაც იყო, იქ იყო ისტორიასთან ერთად ისწავლებოდა ისეთი საგნები, რომლებიც კომუნისტურ პარტიაზე იყო მორგებული და აქტივიზმზე იყო მორგებული და მეფეს, როდესაც
ebrzoda, ჩვენ ძალიან ძველი ფილმები გვახსოვს, იგივე ისო სხვადასხვა ფილმები, რომელიც სამეფო კლასთან და მაშინდელ ბურჟუაზიასთან, ასე რომ ვთქვათ, დაპირისპირება იყო, ერთი ეს დაპირისპირება და მეორე აღმატებით ხარისხში, მაგალითად დავით აღმაშენებელზე დაწერილი წიგნი, საინტერესოა როგორ მოდიოდა თანაფარდობაში ერთმანეთთან. Da, ar mai degrabă netro. Îmi droindele, chiar și supleba, comunisturi, chiar și supleba. Câțile bici patriotii, cotăvici cu ernisa, tundăți de Vasil Pavlec, Jovan Azeda, Sobi, Jumber Patriașul, da, sunt vinci cu ne. Câțile bici, tupro patriotii, bici cu ne, tavici cu ernisa, sacatolos, mocarule bici. Vidroi, drevandele, chiar și supleba. Anu, achedan modiu, da, miu chedava dimisa, rom ratkma unda, ico, Kremlis, didi zecola, sahen zvanelu epși, mai înci cu udidesi absoluturat eronuli mochte ciade bolita amis garda carmoid ginetro radoneze cu cartuli cultura cartuli simgera raione pșoris festivale bi cartul simgera și cartul secuași cartul kitwași echla istera guitguitro aba da cu indita izrde boda tuara băușii im navajamierze im chakroloze im urmulze im cartul secuaze Trebuie, trebuie, la asta, ის მასობრივი საღარარი, ხო? Sahi, ahara. Tumca, am patriotismat, dacă argina, Azerbaijanis teritoria rungahta, trebuie să trăiești ca decemului, sakartolos teritoria, trebuie să cuie Azerbaijanis cotunile bașiședis, oredim, Adamian Evistam Sahura, bituit mașini, armoat gândin, oficialul Helisuplebas. Batonul Vaja, Zalian s-a interesat nuansia mea, absolut urat gătahma, bituit mașrom, ganatle bulia, halgazrda. Romelsat, ძალიან კარგი დონ, საგანმანათლებლო დონი აქვს, ძალიან მნიშვნელოვან როლს იღებს და იღებს საქართველოს ჩვენი ქვეყნის მშენებლობაში. Ერთი ის რომ საკანონმდებლო ბაზა მოსაწესრიგებელია, ის რომ სახელმძღვანელობი, ესეც სიმართლეა რომ არ არის ყველა მნიშვნელოვანი პუნქტი, დეტალი, შინაარსი ჩადებული, რომლის მიხედვითაც მთელ შინაარსზე შეგექმნება განწყობა. Da, მეორე ასევე მნიშვნელოვანი ნიუანსი ჩემთვის ეს არის ეკონომიკური სიდუხჭირე, რომელიც ძალიან მოქმედებს. Სკოლაში ბავშვებს, უნივერსიტეტშიც რომ მერაბარებენ ადამიანები, ეკონომიკური სიდუხჭირე, ის ძიმე სოციალური ეკონომიკური პირობები რა როლს თამაშობს ისედაც ძიმე მდგომარეობაში, მყოფ განათლებაში. Mă ert replicas gavaketeb tsegandeli mas ver dagetakhmebit ro im khelisuflebam gadasca. Azerbaijanis ეს ტერიტორია იყო სადაო ტერიტორია, სადაო და იყო დღევანდელი ტერმინებით რო ვთქვათ ნეიტრალური ზონა, სადაც ორივე სახელმწიფოს გლეხებს, ეს უფრო საქართველოს იყო ბუნებრივია ისტორიულად, ეს ვახუშტის გეოგრაფიაში წაღწერილია და უფრო ადრეც და შემდგომ რუკებშიც და ეს იყო ნეიტრალური ზონა, სადაც ორივე სახელმწიფოს გლეხებს შეეძლოთ საქონლის ძოვება. მეორეც ეს ტერიტორია, აზერბაიჯანის ტერიტორია, გაყიდა სააკაშვილის ხელისუფლებამ და პირადად მიშა სააკაშვილმა. Იმიტომ ხდება გამოძიების შეჩერება ამ კუთხით, ელოშვილის და ამ ილიჩოვას მიმართულებით, რომ ეს არ ამოტივტივდეს, ეგ ერთი. Მეორეც, რაც შეეხება ახლა ეკონომიკურ მდგომარეობაზე, სანამ გადავალ, კიდე მინდა განვაცხადო, დაკავებულია ირაკლი ხომასურიძე. Ეს არის უდანაშაულო კაცი, რომელმაც თვალი დაკარგა სააკაშვილის რეჟიმის დროს. Ჩემ წინ მოხდა ეს ამბავი სხვათაშორის, როდესაც ზონდერების მიერ გამოსროლილმა პლასტმასის თუ რკინის თუ რაღაცა მაგარისხეულის რკინა ამ კაცს თვალი დააკარგვინა. Არსებობს ეს გავრცელებული კადრები და სამარცხინოა, რომ დღევანდელი სასამართლო ამ კაცს ციხეში ორთვიან პატიმრობას უსჯის. Ეს არის საქართველოს ხელისუფლების სირცხვილი. Ჩვენ პოლიტიკური ძალადობის მუხლით მოითხოვა საქართველოს პროკურატურის პოლიტიკურ ძალადობას აწარმოებენ ეს ეგრეთ წოდებული LGBT დაფინანსებული პოლიტიკური მძორები, ბერძენიშვილები და ძმანი მისნი, რომლებიც საქართველოს მთლიანად მოსახლეობის ალბათ 99%-მა შეიზიზღა და შეიძულა. Იმიტომ რომ ხალხი, რომელიც ჩვენ ისტორიას აგინებს, რომელიც ლადუასათიანს დრაჩობილ პოეტს უწოდებს, რომელიც ერეკლე მეფეს მოღალატეს უწოდებს, ამ მართლაც ნაომარ და ნახმლებ დიდ მეფეს, არ შეიძლება რომ იმისი და მათი ბუდობის ისენი რა ქვია მოთხოვნები დააკმაყოფილო და ეს ვაჟკაცი კაცი, რომელიც სხვათა შორის ეს ხომასურიძე იყო, არის
ღვთისმშობლის ნახალავკაში რომ არის გადასასვლელი ხიდან, ღვთისმშობლის ეკლესიის სტიხაროსანი, მამა ვახტანგი დროიდან დაწყებული და გულანთებული ქართველი კაცი, არაერთხელ ყოფილა ჩვენ შეკრებებზე, ჩვენ მიტინგებზე და ამ კაცმა გამოსთქვა თავის გულისწყრომა, რატო გვახვევენ თავზე ამ ლგბტ-ობას. Გამოთქვა თავისი გულისწყრომა და მეორეც თავარი რა არის? Პირველად ფიზიკურად ბერძენიშვილი შეეხო ამას. Ეს ახოვანი კაცია და ვერ მოეთმინა. Მეც რო შემხებოდა, ვიღაცა მეც გავარტყავდი და. Მაშინ ბერძენიშვილის უნდა დაიჭირო, რატო იმუნიტეტი იცავს? საქართველოს ნახონ კამერები და ისინი მე დავინტერესდი ამ საკითხი და არ შეიძლება რა. Კი, მეც გეთახმებით, მე ძალიან არ მომეწონა, არც ერეკლმოს ვინება, არც დასავლეთის დაკვეთა სასულები სოროსული ძალების სამარცხინოა. შეურაცხყოფა და ძალიან დიდი პროტესტი გააჩინა ჩემში და ყოველთვის გავაპროტესტებ, როდესაც ასეთი ფაქტები შემხვდება ქუჩაშიც, მათ შორის და სოციალურ ქსელშიც, მაგრამ ძალადობით პასუხი არ არის. Თამთა, რა მინდა გავიხსენოთ, რა კი ძველ დროს ვეხება. საპირწონე ამ ყველაფერს. ოცარანგურზე ძველობა ხაზზე გავითვალისწინოთ. დიახ. ერთ სიტყვას ვიტყვი. ძალიან. 9 აპრილს მთელი ქართული მილიცია, ქართველი ერის მხარში იდგა შოთა ბატონი, შოთა გორგოძიდან დაწყებული, მინისტრიდან დაწყებული. Maradeuli, ghirebuleba, mă mi-a utrat poliția sa, zgomelaus sa, zgomela sa, ari sa cartelo. LGBT, bicaule, ne chatla hebida, pedarastevi. Dar ce va maradeuli, ghirebuleba, sa cartelo si. Da, mi to mați, cartel ieri zghir se va una dauicuat. Constituția lui Upleba, da, i-o am cați, mă mi-a rog, șen sahemțipo, șeurat hops, șen erunul tradiția, șen identoba șeurat hops, i-o gamunat cu amibida, i-o mokmedeve, i-o rasat LGBT, i-o ieri ținam de gahorție. Otaranguridze, unde șema ucant, pirda, vrte, șmasu, kithaut, economicuri, probleme, șesahep, otar. Didi madluba, am gurtobi, gata, se mașina radica urat, sua, sakit se unda gavak, zelut, ceni, eteri. Ჩვენ მამა ყურებელმა თქვენ კიდე უფრო უკეთესად იცით თუ რა ეკონომიკური მდგომარეობა ამ სოფლიოში, ნახეთ რომ 5 დოლარამდე ასაწოვის ფასი შეერთებულ შტატებში და ლუიზიანას შტატის სენატორმა იხუმრა კიდეც რომ ავტომობილით გადაადგილებას ჯობია ნარკოტიკი და შემდეგ ირბინოვო ასეთი განცხადება გააკეთა Fox News-ის ეთერში მან. Როდესაც სოფლიოში უკვე ყველა ქვეყანაში დიდ ეკონომიკებშიც კი ძალიან ისე წავედ იკვეთება ეკონომიკური პრობლემები და საქართველოში ჩვენ გრძნობთ ყოველდღიურად როგორ უარესდება ჩვენი ცხოვრება, იმიტომ რომ შემოსავალი არ იზრდება ადამიანების და არც მწირულუნარიანობა, უბრალოდ მწირულუნარიანობაც იკლებს, ხო? იმ ხელფასის თუ დანაზოგის რაც გააჩნიათ ადამიანებს, რა გამოსავალი შეიძლება მოძებნოს ხელისუფლებამ, თავრობის ეკონომიკურმა გუნდმა, რომ შევძლოთ რაღაცნაირად კრიზისთან გამკლავება. დაძლევაზე ალბათ ძალიან ზედმეტი იქნება საუბარი. Მოგესალმებით, ანი, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით თქვენს მაყურებელსაც. კი, ნამდვილად საკმაოდ რთული ვითარებაა მთელს მსოფლიოში ეკონომიკური თვალსაზრისით. ეს ჯერ კიდევ პანდემიამ დაიწყო, პანდემიის დაწყების დროს ჩვენ ვნახეთ, რომ მაშინვე გაუარესდა გარკვეული სახის პროცესები დაიწყო ეკონომიკური გაუარესებისაკენ. Და შემდეგ უკვე ამ რუსეთის უკრაინის ომმაც უკვე ეს პროცესები დააჩქარა და უფრო მეტად შეუწყო ხელს, რომ ეს დაგროვილი რაღაც ნეგატივი მსოფლიო ეკონომიკაში უფრო სწრაფად წარმოეჩინა და გამოიტანა სააშკარავად. Და ნუ რა თქმა უნდა, ეს სირთულეები ყოველთვის პირველ რიგში მოსახლეობას ატყდება ხოლმე და მოსახლეობა განიცდის ყველაზე მეტად ასეთ სირთულეებს. Თუმცა ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ თვითონ არც დასავლეთის განვითარებული სახელმწიფოები და არც თვითონ რუსეთი და უკრაინაც არ იყვნენ მზად იმ შედეგებისთვის, რა შედეგებიც უკვე აი ამ მომენტეს ჩვენ მოგვიტანა, ხო? მათ შორის კი სანქციების. ბოდიშის მოხდით თან ჩაგეკითხები, დასავლეთის ქვეყნების ეკონომიკა ბევრად უფრო გამძლეა ვიდრე ჩვენი ეკონომიკა, რომელიც რაღაც ჩანასახის ფორმის უფრო ალბათ თქვენი კოლეგების ნაწილი ყოველ შემთხვევაში ასე მოიხსენიებს ხოლმე, სათქვათ გერმანული, ამერიკული უნდაც ფრანგული ეკონომიკა და სად საქართველოს ეკონომიკა, რომელიც ასე თანაბრად ვერ გაუძლებს ხომ ამ ყევებს, რაც საგარეო პოლიტიკისგან გამომდინარეობს. კი, გეთახმებით, რომ მათი ეკონომიკები უფრო წინ არის, მათი რეზერვები უფრო მეტია ვიდრე საქართველოსი, წარმოება მათთან უფრო განვითარებულია და ასე შემდეგ, თუმცა განსხვავება ის არის, რომ მათი
მოსახლეობა შეჩვეულია სტაბილურ მდგომარეობას და ანუ ცნეხის თვალსაზრისით რომ შევადაროთ სად უფრო განიცდიან ხო აღქმის თვალსაზრისით იქ უფრო განიცდიან იმიტომ ჩვენთან აი რაც მოუპოვეთ ეს დამოუკიდებლობა პრაქტიკულად ჩვენ არ ქონია ხო სტაბილური სიტუაცია თუ ანუ ხან ომი იყო ხან კრიზისი იყო და სულ ესეთი გაძაბული სიტუაცია ქონდა და იქ ყოველთვის როდესაც იყო ეს სტაბილურობა იქ უკვე სერიოზულად დაიწყო მოსახლეობაში გამოსულებიც ვთქვათ იგივე ქუჩების გადაკეტვებიც იქნება თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ სხვადასხვა სახის პროტესტები იქიდან გამომდინარე რომ პრაქტიკულად რამოდენიმე ათწლეულია ამერიკასა და ევროპის ძალიან ბევრ სახელმწიფოში არ ყოფილა ფასების ისეთი ზრდა რაც აი მოყვა რუსეთ-უკრაინის ომის შემდეგ მათ შორის თქვენ ნავთობის ფასებზე ახსენეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში და ამგვარი სიტუაცია ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში მათ შორის გერმანიაშიც საფრანგეთშიც ბრიტანეთშიც ესპანეთშიც ფასები კატასტროფულად იზრდება და ანუ ყოველ შემთხვევაში ბოლო პერიოდში შედარებით დასტაბილურდა კონფლიქტური სიტუაცია რუსეთ-უკრაინას შორის ნუ შედარებით ვამბობ წინ საწყისი პოზიციებთან შედარებით თუმცა ჩვენ როგორც კი შერბილდა ეს შეტევა და იკლო ჩვენ ნახეთ რომ უკვე სანქციებზე და დამატებით გამკაცრებაზე რუსეთის მიმართ აღარ არის საუბარი დამშვიდა პროცესები და ანუ თითქოს ყველა შეეგუა ამას მათ შორის დასავლეთის ქვეყნებიც და უკვე აღარ აინტერესებთ ხო აღარ არის ისეთი საინტერესო ეს ტენდენცია რაც მიდიოდა რუსეთ-უკრაინას შორის. ბატონოთ, გლობალური გამოწვევები პერიოდულად როგორც თემ სოფლიოს ისე ჩვენს ქვეყანა ჩვენი ქვეყნის დღის წესრიგში ძდება, მანამდე იყო სანამ ომი იქნებოდა, მანამდე იყო პანდემია და ასევე ძალიან რთულ ვითარებაში აღმოჩნდა, არ არის სოფლიო და არც საქართველო დაზღვეული, ხვალ რა შეიძლება მოხდეს და ხვალ დავდგებით თუ არა გამოწვევების წინაშე. როცა საუბრობთ რომ აი როგორც ანიმ თქვა, რაღაც ჩანასახის ეკონომიკა გვაქვს, რომელზეც 30 წლის განმავლობაში ვამბობთ რომ ეს ჩანასახი ვერ გაიზარდა და ვერ ჩამოყალიბდა უფრო ძლიერ ეკონომიკად. ეს ძალიან ცუდია ჩვენი ქვეყნისათვის, მაგრამ გამოწვევებთან გამკლავება რომ გვიწევს პერიოდულად და ხვალაც რომ შეიძლება მოგვიწიოს, ამისათვის გვჭირდება თუ არა სამოქმედო გეგმა, სტრატეგია, ეკონომიკური პოლიტიკა, რომელსაც გაყვება ჩვენი ქვეყანა, ხონდა სამოქმედო გეგმა და სტრატეგია ფურცელზე დაწერილი კი არ უნდა იყოს, რომელიც მხოლოდ ფურცელზევე დარჩება და არანაირი ნაბიჯი არ გადაიდგმება, არამედ თანმიმდევრული ნაბიჯებით, რომ რაღაც ერთ წელიწადში, ორ წელიწადში, იმაზე კი არ ვილაპარაკოთ, რა ცუდი ეკონომიკა გვაქვს ისევ და რა მძიმე სურათია, არამედ ვილაპარაკოთ განსხვავებით ამ 32 წლისა, რომ აი რაღაც პროცენტით უკეთესი გავხადეთ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა და ჩვენი საზოგადოების ყოველდღიური ცხოვრება. აი ჭირდება თუ არა ეს ამ ტიპის სამოქმედო გეგმა, სტრატეგია და არის თუ არა ამაზე ფიქრი ზრუნვა დაწყებული. სულ ვამბობ ხოლმე იმასაც, რომ პრემიერ-მინისტრმა რამდენიმე თვის წინ დაგვიანონ 10 წლიანი სამოქმედო გეგმა მათი მოღვაწეობის 9 წლის შემდგომ, მაგრამ ეს გეგმა მხოლოდ ანონსად დარჩა. არც პრეზენტ შეპირებული პრეზენტაცია გვინახავს და არც ვიცით რა ეტაპზეა ის პუნქტები, რომელსაც ჩვენი ქვეყანა უნდა განევითარებინა და ჩვენი საზოგადოებისათვის უკეთესი ცხოვრება უნდა შეექმნა. კი, გეთანხმებით, ეს გამოწვევები, რაც სოფლიოში ხდება, ჩვენს ქვეყანაში უფრო მეტად არის აღქმადი, იმიტომ რომ ცხოვრების დონე გვაქვს შედარებით დაბალი, კაცი, ვიდრე სხვა ქვეყნებში, თუმცა რაც შეეხება აი თქვენ რასაც ამბობთ, რომ იგივე სტრატეგია, ხო, რამდენიმე სამინისტრომ, რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია, ცალკეულად მოამზადა, ყველაზე არ მაქვს ინფორმაცია, მაგრამ რამდენიმეზე და თუმცა ეს სტრატეგიები ჩემი აზრით მაინც არ არის საკმარისი, იქიდან გამომდინარე, რომ აი ყოველი ახალი მინისტრი იქნება თუ ზოგადად თავრობის ცვლილება რომ ნახოთ რაც ხდებოდა აი ბოლო 30 წლის განმავლობაში საქართველოში პრაქტიკულად ყოველი ახალი თავრობა ცდილობს რომ რაღაც ახალი ხედვები შემოიტანოს და ის ძველი რაც იყო მანამდე ნაშენები ის პრაქტიკულად ხშირად არც გრძელდება ან სხვა ახალ მიტოვება ხდება ასეთი იდეების ან წამოწყების და ასე შემდეგ ხო ამიტომ მაგალითად ის რაზეც ჩვენ საუბრობთ დასავლეთი დგას დასავლეთი სახელმწიფოებით კანონ ეს არის კაცრად გაწერილი გრძელვადიანი სტრატეგიები ვთქვათ 5 10 15 და 25 წელი და მიუხედავად იმისა ვინ იქნება მთავრობაში და ხელისუფლებაში ის გეგმები მაინც უნდა შესრულდეს ეს არის
am ticice, gadat potileba, am gadat digiu americii și erte urtate, mi-aș am trăvășit, vin sa runa gahtes, prezidenti, strat, șemușau, da. Da, veuri răgază, ră, colșem tăuș, ha, colă să acu tăuș, acum tăuș, ha, dule bebe, da, acest strategie, bie alba tu pro, cădom de blocuri doamne, zeumna, icoza onili, roșem harti, va tăi xte bodes, mătii tulile bata, rătcoana, da, mișiam ușaue, băsici tu pro, pro meti, sazuga dule bie, scădas cu pene bună, icoșar tuli, da, alba tu pro, carati xne bodes, şem de ge strategie bie, când xortiele bolistă, şem ușaue bolistum, ca. Ai am ai am procese ma cu un rat de guana ha ho o tu se crizise bici sume bici da im scausi da zabulo ba o tu is riscetă nerta da a ce sa hal neșesat zile bobeb sa hal heduebs probleme psu pro sa aș cara uze ga ar mu a ce scolme da ai am procese ma cu un da guana ha ro seriozuli probleme bic ne ba mo mo și sa sub sa tot alța zrist da ეს ფასები ჩვენ ხედავთ რომ ყოველთვიურად თუ არა ანუ ყოველკვირეულად ყოველთვიურად გვაქვს ცვლილებები მთელ მსოფლიოში ეს ცვლილებები და ბუნებრივია ჩვენთანაც იქნებოდა და უფრო მეტი აქცენტი ალბათ სახელმწიფომ რომ უნდა გააკეთოს და ალბათ მოუწევს კიდეც ნუ სხვა გზა არ არის პროდუქციის წარმოების მიმართულებით როგორც პირველადი ასევე მეორადი და მესამედი გადამამუშავების ოთარ ძალიან მოკლედ კითხავთ და იქნება მოკლედაც უკვე ხო ცოტა თული საკითხია ჩვენს მთავარ სავაჭრო პარტნიორებს ვთქვათ საომარი მოქმედები აქვს უკრაინას რუსეთს და ასევე თურქეთი ძალიან რთულ ეკონომიკურ მდგომარეობაშია წლის ბოლომდე 50%-იანი ინფლაცია დაანონსეს ჩვენ გვაქვს თუ არა რაიმე პერსპექტივა ვეძებოთ გამოსავალი ამ თვალსაზრისით იმიტომ რომ წლის ბოლომდე ჩვენც არ ჩავარდებით უკეთეს მდგომარეობაში და არ ჩვენთან არ არის ეს მაჩვენებლების ახარბიელო Nu am avut 50% în inflație, ci am avut 4% aricneva, ericneva. Tunca inflația, revanțele emoționale, nu am avut 50% în spagle, ci da, este magali aricne, bismiari, cu care am spus, sunt super magali. Da, în asta am avut diro, este aric surunua, ima zero, cu care am scondit, zalem pe uri, s-a susținut product. Am imart hulebit, ci am avut 50% în Și de-a muhmare, didi națiile, dar acum o pilot, a se vizurnot, s-a exportat cu alții rezistați, și mi-am tel stoplio și kneba am deficiti, o salut nelia, am om este armoa cina, e magalita de ghiu, o probată am marteba și seriozul deficiti, armoa când am tel stoplio și cuilze, o ce am tot și arari deficiti, tu se aruți, mă mol și rai kneba, da, a gata spatele pe psmi, reben, scoada spacul, ne birom lebi, țari, în țirita din țară, mă blebi, da, în zalian didi, Și să zicem că cu acest aspect energetic este foarte zăristat, mai chiaris că n-a xlebat de energie rugolit sări cari damze, am imat plebit, zilem beuria care s-a mușcat, beuria care s-a xurt cele bune, uite siluari, dar interese bolii investitori, bine am imat plebitat, da, imediat mă pusro, acest proces e bine, strapat care este bata, și dar bine, este ti, toate cinehi romelis mondinare observate, chiaris o problematică idan. Შეგვეციოს მისი მადლი ამ 6 საუკუნის დიდი ასურელი მამისა და სხვათა შორის უნდა აი რადგანაც დავით გარეჯზე ვსაუბრობთ უნდა აღნიშნო რომ დავით გარეჯი საქართველოსთან დაბრუნების და აქ პოლიგონის სამხედრო პოლიგონის მოშლის ისტორია უკავშირდება იმდროინდელ კომუნისტურ ფუნქციონერს ქალბატონ მეზრიშვილს
Mezrușilis, media mezrușilis, romelmat, ardaișul, alhone, da. Ara, David Garidze, zalem pevri izruna, media mezrușilma, igi atuheb da, tavis bașovis megubars, nanulica gareșul, ziho, misi, dakali, ševornadze smeugle, da, paktivura, tatastra, samus, da, trametic, lida, naktivura, da, izgoi, strom, vestčani, kulturista, istorice, gliho, piliho, mogaxen, trom, indrosiho, irakli, cicișuli. Zecta dat și San Martolo, Sardgeni sunt uprosi, este didebulia Damiani, romelima Sarerti, didida, etili sakme, gauketa, sakartolo, sisero, es procesebi, im comunistul režim izdros, sam șoblos, tu stavit garit, stavru ne vada tamagreba, upro, nișnelo, onda, ci na plan zeho, vidre sa akașulis režim izdros, romelima, kaki tam si tu, spui da pirni, nișnelo, da romelisac, ari dzieb, sam cuharot, čueni sa San Martolo, čueni procuratura, sus ha kutrit. Ihilav Saakashvili sakmis, da, arca la visarda ukrainebia, David Garidze sakitki, mis sasamartlo procese la parakomen, la miigo da rashechama da rodis gamoushemen da ase shemdik. Me minda, radganats sasuliero sakitki vaxsenet, autsilvelat gamokhato chemi pozitsia Anchisxatis eklesiastan dakavshirebit, mogexsenebat rom Anchisxat da sva zvirpasi tsminda khatebi chveni ari muzeumshi da chemi pozitsia rom Anchis Khati unda daubundes tavis deda tadzars, Anchis Khatis eklesias. Ik ari shekhnili specialuri giyoti uchkhovli germanelebis mier, sadats datsuli ikneba es khati da aseve konkordatis tanakhmat sakhmtsipo valdebulia daitsvas saeklesio koneba. Saeklesio simdidri ari suruliat kartveli eris. Akro me kritikuri kitkhvar da gisvat ar shemizle, imtoro me zalyan ma interesebs es tema da zalyan gulshematkirob chvens erovnu saganzurs romelis aris aseve eklesiis natsili da ki batono khatebi unda iqos eklesiashi magram es khatebi imdenad ramdenadats eronuli saganzuria agar aris mkhovd eklesiis kutnileba an romelime erti sasuliero piris chven nakhet ara erti zalyan tsudi da arasasemovno fakti eklesiebshi როდესაც ფრესკები დაზიანდა, ხატები დაზიანდა და ამიტომ ჩნდება კითხვა და განცდა რომ იქნება თუ არა ეს საგანძურიც დაცული. Ნუ მოწინააღმდეგე ეს არგუმენტია. Anchis Khats აქვს კიოტი გერმანელების გაკეთებული, რომელიც დაიცავს ან არ დაიცავს. Აქ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი დგას. Გესმით რა რა საუბრობ ანუ ამ მოსაზრების ოპონენტებს აქვთ არგუმენტები და ეს არგუმენტები არის სერიოზული ფაქტებით გამყარებული, ხო? Ხმე არ ჩამოთვლის სად რომელ ტაძრებში არის შეშიზღუმელები, კონდიციონერები, სად ხანძარი გაჩნდა და სად რა უბედურება მოხდა სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ, მაგრამ ეს კითხვები არსებობს. Კითხვები არსებობს ასევე მუზეუმის მიმართ, ანი რომ მიგივე როდესაც ხელოვნების და ჯანაშიას და მუზეუმებში შევიდა აუდიტი აღმოჩნდა რომ მარტო ფიროსმანის 145 ნახატია დაკარგული. Tamarbepis da David Aghmasheneblis droindeli zvirpaseulobo da ase shemdeg ekhla qvelgan khteba es magram tu konkordatia dadebuli sakhmtsiposa da eklesia shoris sakhmtsipo valdebulia daitsvas tu is itsavs uchkhovetis tsarmomadgenlebs tsarmomadgenlobs sakhmtsipo muzeumshits itsavs da itsavs samkhats amave logikit datsvis politsia unda daaqenos im eklesiebshi sadats es zvirpase khatebi ikneba batonebo da ჩვეულებრივი მონიტორინგის სისტემა უნდა იყოს. Ესე ბანკებსაც წეხავენ და იმას მუზეუმებშიც იყო ხანძრები და მუზეუმი არის ხო რამდენი მუზეუმია საქართველოში გაძარცული, ხო? Კი ბატონო, მაგრამ ბატონო, ეს დაცვის სისტემა, როდესაც ერთ მუზეუმს აქვს უზრუნველყოფილი გარანტირებული, ბევრად უფრო მარტივი და უსაფრთხოა, ვიდრე სხვადასხვა ეპარქიაში, სხვადასხვა გეოგრაფიულ რთულ რელიეფზე ხატები, ჯვარხატები და საგანძური, რომელსაც თვითონ დაცვის პოლიცია, რომელიც ან დაიცავს, ან ვერა. დაცვის პოლიცია იდგა დავით ლორთქიფანიძის დროს, როდესაც დაიკარგა ძალიან. ჩვენ დავით ლორთქიფანიძეზე არ საუბრობთ. ისკეთის შეგვიძლია, ფაქტია, რომ დაიკარგა. Არ არსებობს ასე რამე. მუზეუმიდან დაიკარგა, ისე რომ ერთი რამე უნდა ვიცოდეთ. Მუზეუმისთვის არ შექმნილა და ტურისტებისთვის ხატები. Ეს შეიქმნა ეკლესიისთვის, მლოცველებისთვის და მლოცველი მრევლისთვის. Ხატი იცავს იქით სახელმწიფოსაც, ეკლესიასაც და ქვეყანასაც და არა პირიქით. Ეს ჩასაკეთად არის. Იმაზეც ხომ თანხდებით, რომ ეს არ არის მხოლოდ უკვე ეკლესიის საგანძური, ეს არის ეროვნული საგანძური. Მათ ეს სტატუსი აქვს. Გასაგებია, მაგრამ ხატი. Არა, ხატი ეგ იმას არ ნიშნავს, რომ იმაში უნდა იყოს მუზეუმში. Ხატი უნდა იყოს ეკლესიაში. Ეს იქნება Anchis Khati, ძალიან კარგად ვეცი, იმიტომ რომ ამ ციგნის Anchis Khati ეკლესიის ისტორიის ციგნის
autori ar mea. Es hati, tcharas ormuțta, otxlan de iko edesashi. Mere gadaitan es Constantinopolis. Mere Constantinopolis da natxas. Otxmuzda xutsa zuko anchi sa episcopos shemovida da akshemovida. Atas seksa samuzda otxitlina. Am temaze. Am temaze. Es hati da komunistet matzai desa. Oponente, tanertat, mă rog, discuția, tu, când ești în ciclu, am format și, vezi, ce am făcut, vezi, vezi, da, vezi, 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 vezi,